ორიგინალი ლოკოკინები, წურბელები, ბალახები და ჩინური ნემსები. ალტერნატიული მკურნალობა და დაავადებები, რომლის წინაშეც თანამედროვე მედიცინა უძლურია. კოლხი მედიას ეპოქიდან დღემდე თვალი გადავავლოთ ქართული მედიცინის ისტორიას. დილამშვიდობისა საქართველო და თბილისი და საერთოდ ჩვენს მოსახლეობას მივესალმოთ, როგორ ხართ მეგობრები? გადასარევად არაჩვეულებრივად დაიწყო კიდევ ერთი არაჩვეულებრივი კვირა, რომელსაც ვისწრებთ რა თქმა უნდა ტრადიციულად ყველაზე მხიარულად პოსტ-ალიონთან ერთად. და რა თქმა უნდა ჩვენს ამ გადაცემის წამყვანები დღეს ამ შემთხვევაში ულამაზესი ბაბი თემო და ნიკოლოზი ვეცდებით რომ ულამაზესი თემო და ულამაზესი ნიკოლოზი ვეცდებით რომ თქვენი დილა საინტერესოდ დაიწყოს. მოკლედ მე იმას ვიტყვი მაშინ რომ 10 საათი შესრულდა რაც იმას ნიშნავს რომ თქვენ სახლებში შემოაბიჯა პოსტალიონმა და პოსტალიონელებმა საინტერესო თემებით და რა თქმა უნდა საინტერესო რუბრიკებით და სტუმრებით და უპირველესი საინტერესო თემა რა თქმა უნდა სანამ გადავიდოდეთ ჩვენ სტუმრებზე უნდა თქვათ რომ ესე იგი ბევრმა ადამიანმა მთელი ღამეც კი გაათენა იმისათვის რომ ეყურებინა წლის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოვლენისთვის რასაც ოსკარების დაჯილდოება ქვია თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო რამ მოხდა რაღაც ყოველთვის წითელი ხარისხი როგორც ყოველთვის ყველაზე გლამურული და მაინტრიგებელი იყო და რა თქმა უნდა ნომინაციები თუმცა ამ ყველაფერზე როგორც სიტყვია როგორც ჩვენ ზემოთ მოგახსენეთ ამ ყველაფერზე რა თქმა უნდა დღის პოსტში ნახავთ დაგველოდეთ პოსტივიზე არ გადართოთ ამიტომ რომ საინტერესო რაღაცებს იხილავთ იქაც და აქვე დღის პოსტის ერთ-ერთ წამყვანს დავით გელაძეს იგივე აბა შელეს არ მინდოდა იგულოცოთ დაბადების არ გვიმღერა რა ლამაზი დღეა რანათელი მზეა იმიტომ რომ დღეს დაბადების დღეა გადავიდეთ ახლა უშუალოდ ჩვენს დღევანდელ დღეზე როგორ მივიტანოთ ხალხთან კანონები რომლებიც ხალხისთვის იწერება დისტანციური სტაჟირება პარლამენტში რას გულისხმობს საქართველოს პარლამენტის სრულიად ახალი ინიციატივა რომელიც მსოფლიო პარლამენტარიზმის ისტორიაში უპრეცედენტოა საინტერესო თემაზე სასაუბროთ ჩვენი სტუმარია საქართველოს პარლამენტის აპარატის უფროსი ბატონი გივი მიქანაძე რომელიც ამ უნიკალური პროექტის იდეის ავტორია დილამშვიდობისა დიდი მადლობა მობრძანებისთვის მადლობა მოწვევისთვის და ამ პროექტით დაინტერესებისთვის რა თქმა უნდა მე მგონი მხიარულად დაიწყეთ ჩვენთან ერთად დილა ხო სანამ თქვენი კოლეგის მილოცვას და ულოცავ დაბადების დღეს თქვენთან ერთად ძალიან ხომ არ უყურებდით ოსკარებს ხო არ გაათენეთ მე პირადად გავათენე კი ცოტა სხვა საქმით ვიყავ გადავხედავთ ნელა-ნელა რა თქმა უნდა ქვეყნის სამსახურში ვართ და რა მიზანს ემსახურება დისტანციური სტაჟირება რომ ვუთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს პირველ რიგში მინდა აღვნიშნო რომ მართლაც უპრეცედენტო შემთხვევა არის ჩვენ დაახლოებით 120 ქვეყნის პარლამენტის პრაქტიკა შევისწავლეთ ამ საკითხთან დაკავშირებით საერთაშორისო ორგანიზაციებში როგორც არის გაერო არის მსგავსი სტაჟირების ფორმები დანერგილი მაგრამ სხვა ქვეყნის პარლამენტებში მსგავსი პრეცედენტი ჩვენ ვერ აღმოვაჩინეთ თავარი მიზანი ამ სტაჟირების არის ის რომ პარლამენტი ხელმისაწვდომი გახდეს ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის მოქალაქისთვის შესაძლებელი იყოს იმ უნარჩვევების განვითარება და იმ ცოდნის გაღრმავება რომელიც პარლამენტის საქმიანობასთან არის დაკავშირებული და სამომავლო საჯარო მოხელეების ჩამოყალიბებასთან მინდა გითხრათ რომ ამ პროექტმა შესაძლებელი გახადა რომ პარლამენტი მიიტანოს ნებისმიერ ქალაქსა თუ ნებისმიერ მუნიციპალიტეტში. იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს ჩვენს მოქალაქეს რომელსაც სურვილი აქვს რომ ეს ამ პროგრამაში იყოს ჩართული ეს ხელმისაწვდომიცაა და როდესაც მე მექნება შესაძლებლობა რომ უფრო ფართედ ვისაუბრო ამ პროგრამაზე ნახავთ რომ სხვადასხვა ქალაქებისა და მუნიციპალიტეტების წარმომადგენლობა გვაქვს იმ კონკურსის საფუძველზე რომელიც ჩვენ ჩავატარეთ. და ის ზუსტად ბოდიში კონკურსი რაღაც ნაკადმა სტაჟიორების ნაკადმა უკვე გაიარა ეს შერჩევითი კონკურსი და რა ეტაპების გავლა მოუწიათ ამ ხალხს რომლებიც თქვათ დისტანციურად სტაჟირების კონკურსზე გამოვიდნენ. მინდა გითხრათ რომ ეს როგორც გითხარით უბრალოდ პილოტური პროექტი არის და ამიტომ ჩვენ მინიმალური შეზღუდვები დავაწესეთ
ორად ორი მოთხოვნა გქონდა რომ დაინტერესებულ პირს უნდა ჰქონდეს საქართველოს მოქალაქეობა და ის უნდა იყოს დამამთავრებელი სემესტრის ბაკალავრიატის სტუდენტი. ანუ მერვე სემესტრის ეს იყო. სხვა ნებისმიერ პირს რომელიც იქნება ბაკალავრი, მაგისტრი, დოქტორის ხარისხის მქონე ადამიანი, რა თქმა უნდა შეუძლია ამაში მონაწილეობა. კონკურსი რამდენიმე ეტაპისგან იყო შემდგარი. პირველი ეტაპი ეს იყო კონკრეტული აპლიკაციების გადარჩევა და მოტივაციის განსაზღვრა იმისი რომ სამომავლოდ ეს ადამიანები ვინც ჩაერთვება პროგრამაში რამდენად სწორედ უყურებენ ამ პროგრამის მიზნებს და მათ მომავალ კარიერაში როგორ შეუწყობთ ხელს. მეორე ეტაპზე ჰქონდათ მათ გამოცდა, რომელიც ორი ნაწილისგან შედგებოდა, მათ ძირითადად წერა უწევთ და კვლევითი საქმიანობის ჩატარება, ამიტომ ქართულში საკმაოდ რთული ტესტების ჩაბარება მოუწიათ. და მეორე თემა იყო ეს, ასე ვთქვათ, ციფრულ ტექნიკასთან ურთიერთობა და კომპიუტერული უნარჩვევების გამოვლენა. მესამე ეტაპზე უკვე ჩვენ მქონდა ონლაინ გასაუბრებები და ესაც ესე ვთქვათ სიმბოლურად გავაკეთეთ, რომ სხვადასხვა ქალაქებსა თუ მუნიციპალიტეტებში ჩავერთეთ ონლაინ კომისიამ, გავაკეთეთ ეს გასაუბრებები და შედეგად ის ადამიანები, რომლებიც მაგალითად საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის მიმართულებით იყვნენ დაინტერესებული ამ კონკურსში მონაწილეობაზე, მათ ინგლისურად გავესაუბრეთ, მივეცით კონკრეტული დავალებები, მივეცით გარკვეული დრო, რის შემდეგაც მათ უნდა გარკვეული ანალიტიკა წარმოედგინათ და მინდა გითხრათ, რომ არც ისეთი მარტივი პროცესი იყო, რაც იმ გამარჯვებულებმა შეძლეს, რომლებიც დღეს უკვე დაიწყებენ ამ სტაჟირების პროგრამას და ეს პროგრამა ძალიან დიდი ისე კი დღეიდან დაიწყოს ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი. ბატონო, ხანგრძლივობა რა ექნება დისტანციურ სტაჟირებას? 6 თვე, რომელიც გარკვეული ეტაპებისგან არის გარკვეულ ეტაპებათაა დაყოფილი. პირველ დღეს 1 საათში ჩვენ უკვე ვიწყებთ ამ პროგრამას და ოფიციალური გახსნა გვექნება საქართველოს პარლამენტში. ამ 1 კვირის განმავლობაში ის ახალგაზრდები, რომლებმაც გაიარეს ეს შესარჩევი კონკურსი, იქნებიან საქართველოს პარლამენტში. მინდა აქვე ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ბიზნესმა თავისი ინტერესი გამოთქვა ამ პროექტის მხარდამჭერის და საქართველოს პარლამენტის გვერდით მდებარე სასტუმრო შოთამ უფასოდ დაუთმო სასტუმრო ნომრები იმ ახალგაზრდებს 1 კვირის განმავლობაში, რომლებმაც ეს ეტაპი, ასე ვთქვათ, წარმატებით გაიარეს. შემდეგი 2 კვირა არის დისტანციური სწავლების ელემენტი, რომელიც ჩვენ გასული წლის 9 სექტემბრიდან საქართველოს პარლამენტის სასწავლო ცენტრში დავნერგეთ და ესაც ინოვაციური პროექტია, რამაც ხელი შეუწყო, რომ ეს პროგრამა განგვევითარებინა და შემდეგ უკვე იწყება სტაჟირების ეტაპები, რომელიც 4 კვირიან ფაზებად გვაქვს დაყოფილი. თითოეული სტაჟიორი თავისი მენტორისგან მიიღებს კონკრეტულ დავალებებს და მას ექნება კონკრეტული დედლაინები, რომლის ფარგლებშიც მათ უნდა წარადგინონ შესრულებული დავალება, შეფასდება მისი ხარისხი, მოხდება მისი ქულობრივი შეფასება და დარგროვილი ქულები მათ უნდა აძლევდეთ იმის შესაძლებლობას, რომ საბოლოო გამოცდაზე გავიდნენ სერტიფიკატის მოსაპოვებლად. სადღაც აგვისტოს 10 რიცხვამდე, როგორც მახსოვს, გრძელდება ეს სტაჟირების ფორმატი. ასე ვთქვათ, ამ სტაჟირება გავლილ ადამიანს უკვე რაღაცნაირად მზაობა აქვს იმისთვის, რომ გახდეს პარლამენტის სრულუფლებიანი წევრი, ხო? აქვს და ჩვენ უფრო მეტი თქვენ რა მოლოდინები და მიზანი გაქვთ? ყველაზე მაღალ ქულობრივ, ასე ვთქვათ, მონაწილესთან. მინდა გითხრათ, რომ საჯარო სამსახურის კანონი, რომელიც მოქმედი არის მსგავსი სტაჟირების ფორმატში, შემდეგ პირის დასაქმებას არ ბუნებრივია, რა თქმა უნდა. თუმცა ჩვენ გვაქვს პარლამენტში საკმაოდ მაღალი ხარისხის სტაჟირების 6-თვიანი პროგრამა შემუშავებული, რომელიც ფაქტიურად როგორც ნებისმიერ თანამშრომელს ისე ითვალისწინებს ახალგაზრდების ჩართულობას ყოველდღიურ რეჟიმში და მათ მონაწილეობას პარლამენტის საქმიანობაში და მინდა აქვე აღვნიშნო, რომ პარლამენტის თავმჯდომარის კეთილნებითა და მხარდაჭერით 2 საუკეთესო სტაჟორი ყოველ სტაჟირების ბოლოს, ვისაც მაღალი ქულები აქვს, ჩვენ მათ უფორმებთ 1 წლიან ხელშეკრულებას 1000 ლარიანი ხელფასით და ისინი რჩებიან შემდგომში პარლამენტში და მუშაობენ ჩვენს გვერდით. გული დამწყდა, რომ ერთ-ერთი აპლიკანტი არა ვარ. ეს მდგომარეობით მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 15-მდე ახალგაზრდა ბოლო წელიწად-ნახევრის განმავლობაში საქართველოს პარლამენტში სწორედ აი ამ ფორმატით დასაქმდა და ჩვენ ძალიან დიდი ინტერესი გვაქვს, რომ მათ კარიერულად გააგრძელონ მოღვაწეობა პარლამენტში ან სხვა საჯარო დაწესებულებებში. მაგრამ რაც შეეხება დისტანციურ სტაჟირებას, აქ ჩვენ უფრო მეტი იმედები გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ადგილობრივი ხელისუფლების გაძლიერება მოხდეს. ამიტომ ის კადრები, რომლებიც გაივლიან სტაჟირებას ჩვენთან წარმატებით, ჩვენ გარკვეულწილად გვექნება ასე ვთქვათ, საუბრები ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან იმის თაობაზე,
რომ შესაძლებლობის და მიხედვით მოხდეს ამ ადამიანების ადგილობრივ დონეზე დასაქმება, ჩართულობა და ვფიქრობთ, რომ ეს საჯარო სამსახურისთვის და მთლიანად ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. თან როგორც ვიცით, თქვენ ასევე გაქვთ არაჩვეულებრივი სასწავლო ცენტრი, სადაც პროფესიონალი, ასე ვთქვათ, ძალიან ყველასათვის საუკეთესო მენტორები ასწავლიან სწორედ აი ამ სტუდენტებს სრულიად უსასყიდლოდ, ხო და ძალიან კარგი პროექტია. მე რა ვიცი, აღფრთოვანებასაც კი ვეურმალა. საერთოდ თქვენ ანუ ახსენეთ რომ აგვისტომდე გრძელდება, ხო? დაახლოებით ეს და როდის იგეგმება თქვათ ახალი ნაკადის შეჭრა. ჩვენ უკვე ამის შემდეგ ნაკადზე არა, მე ბაბიზე ვფიქრობდი, ძალიან დასწრაფული და როგორც გითხარით, ეს არის პილოტური პროექტი, რომელმაც უნდა მოგვცეს იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ გავაანალიზოთ ის შედეგები, რასაც მივიღებთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ველით რომ რაღაც თემები იქნება უფრო დასახვეწი, გასაუმჯობესებელი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ 2021 წლიდან უფრო გავშალოთ ეს ფორმატი და მეტ ადამიანს მივცეთ. ამჟამად ჩვენ ორი მიმართულებით გვაქვს ეს სტაჟირება გამოცხადებული. ერთი არის HR მიმართულება, მეორე არის საერთაშორისო ურთიერთობები. ჩვენ გვინდა რომ დარგობრივი კუთხითაც გავაკეთოთ, მაგალითად აგრარული კომიტეტისთვის, სოფლის მეურნეობის სფეროში განათლება მიღებული ადამიანებისთვის, ჯანდაცვის კუთხისთვის, ანუ ყველა მიმართულება ზოგადად დაინტერესება როგორია თვითონ ამ პროექტში? დაინტერესება საკმაოდ მაღალი იყო. როდესაც ამ პროექტზე მუშაობა დავიწყეთ, ერთ-ერთი მიზანი იყო, რომ საინფორმაციო კამპანია გვეწარმოებინა საკმაოდ აქტიურად. ამ მიზნით რეგიონებში დაიგეგმა ყველა უნივერსიტეტში შეხვედრა. მე პირადად ჩავედი ჩემს კოლეგებთან ერთად რეგიონებში. მქონდა შეხვედრა ახალგაზრდობასთან და მქონდა შეხვედრები აკადემიურ პერსონალთან. ძალიან დიდი დაინტერესება იყო ამ პროექტით და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ბევრმა ადამიანმა შემოიტანა განაცხადი და მხოლოდ 5-მა წარმატებით გადალახა ეს ბარიერი. ანუ აი ამ პილოტურ პროექტში 5 ადამიანი არის ჩართული. მე იმასაც გეტყვით, რომ ჩვენთვის ძალიან სასიხარულო იყო, როდესაც ვნახეთ, რომ წარმომადგენლობა არის ძალიან მრავალფეროვანი. ერთი მონაწილე ყავს ლაგოდეხიდან, მეორე მონაწილე ყავს ვანიდან, რომელიც ეტლით მოსარგებლეა და ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობს. ერთი მონაწილე ყავს გორიდან, ერთი მონაწილე ყავს პრაღის უნივერსიტეტიდან, ქართველი, რომელიც მკვლევარი არის და იქიდან ჩაერთო და სპეციალურად გუშინ ჩამოფრინდა, რომ ეს ერთი კვირა ჩვენთან ერთად იყოს, წარმოშობით არის ქობულეთელი და ერთი მონაწილე ყავს თბილისიდან, რომელიც ეს კვირა მას წინასწარ დაგეგმილი ქონდა გარკვეული სასწავლო ვიზიტი ნორვეგიაში, თუმცა დღეს პრეზენტაციის დროს ის ოსლოდან ონლაინ ჩაგვერთვება ამ პრეზენტაციას. ძალიან მაგრამ მოკლედ ბატონო გივი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მომბრძანების, იმიტომ რომ ვიცი რომ თან გეჩქარებათ, ღონისძიება გაქვთ პრეზენტაცია. ეს იწყება სწორედ ეს პროექტი. საქართველოს პარლამენტის აპარატის უფროსი მიქანაძე იყო ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა საინტერესო და პროექტებისთვის. დიდი მადლობა თქვენ და ნუ იმ ადამიანებს, ვინც ზრუნავთ ასეთ პროექტებზე. ჩვენ უნდა დავამშვიდობოთ სტუმარს და უნდა გითხრათ, რომ ქუჩის გამოკითხვა გვაქვს, ნახოთ და დავბრუნდებით საინტერესო სტუმრებთან ერთად საინტერესო თემით. გსმენიათ თუ არა ხალხურ ან ალტერნატიულ მედიცინაზე რაიმე? კი, ხმენია. რა გსმენიათ? აი ბალახებით კურნალობა, ну, ასე შემდეგ. თქვენ რომელს ენდობით? უფრო ბალახებს ვანიჭებ მეტ ყურადღებას. მეტ ნაკლებად. თქვენ რომელს ენდობით? ხალხურს არა. ალტერნატიულს ენდობით, რომელს მაგალითად რომელ? ну, რა ვიცი, ხალხურის გარდა, რა ვიცი, მე თუმცა შეიძლება ხალხურის ნდობათ რაღაცებს. ხალხურ ან ალტერნატიულზე? არ ვიცი, ხალხურზე კი. აი თქვენ რომელს ენდობით მაგალითად? რა ვიცი, ხალხური მედიცინა შეიძლება უფრო მეტად. ძალიან პოპულარულია ახლა ვიცი რომ ეს ეკოლოგიური ყველაფერი, ნატურალური, ბალახეული წარმოების ჰომეოპათია რასაც ქვია. თქვენ რომელს ენდობით? მე პირადად ექიმი ვარ, მაგრამ ჰომეოპათიასაც და ანუ ტრადიციულ მედიცინასაც, იმიტომ რომ არის დაავადებები, რომელსაც ჰომეოპათია არ შველის სამწუხაროდ. თქვენ რომელს ენდობით, ალტერნატიულს თუ ხალხურ მედიცინას? რა ვიცი, მე მაგალითად საერთოდ ადამიანს არ დამჭირვებია და ალბათ ხალხური კარგი იქნება. ხალხურ მედიცინაზე როგორ გვსმენია? გვსმენია საკმაოდ ბევრი. რა გსმენიათ ბატონო და თქვენ რომელს ენდობით? კურნალობა. ну ეხლა რამდენიც გინდა არის სანდო. გსმენიათ თუ არა ხალხურ ან ალტერნატიულ მედიცინაზე რაიმე? როგორ არ მსმენია? თქვენ რომელს ენდობით? ორივეს. სარგებლობთ ჩვენ. თქვენ რომელს ენდობით?
რა ვიცი, მე ყველას ვენდობი, ვისაც რამე ამ მიცინების საწინააღმდეგო გვაქვს მოფიქრებული. თქვენ რა გამოგიცდიათ? მე ალაშვილის კლინიკაში დავდივარ. აი ასე მეგობრებო, მარტო არ ვარ, როგორც ხედავთ, თემაც საინტერესოა, იმიტომ რომ ნუ ქუჩაში ხო ხედავთ როგორ იყოფა ხოლმე აზრი. ესე იგი, როგორ შეიძლება არატრადიციულს უწოდებდე იმას, რაც 100,000-ობით წლის მანძილზე გადიოდა შემოწმებას. ტრადიციულს კი იმას, რაც მხოლოდ 1 საუკუნეს ითვლის. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან მოყოლებული ოფიციალური მედიცინა რატომღაც ტრადიციულად, პროგრესულად. ძველი და აღმოსავლური მედიცინა კი არატრადიციულად, ჩამორჩენილად ითვლება. საინტერესოა, რატომ ავიწყდება თანამედროვე ექიმებს, რომ მედიცინის მამა ჰიპოკრატე, რომლის ფიცაც ყველა მათგანი სამედიცინო უნივერსიტეტში დებს, კურნალობის ალტერნატიულ მეთოდებს ხშირად იყენებდა სხვათა შორის. კი ბატონო და მოკლედ როგორც ვხედავთ, ალტერნატიულ მკურნალობას ვუთმობთ ჩვენს გადაცემას. ბაბი წამექცა. კი ბატონო. ბაბი გამიფუჭდა. და ჩვენს მეგობრებთან ერთად დილამშვიდობისა დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პირდაპირ საქმეზე გადაგიხადეთ. არ მაცდის რომ შევეგუო. და კი ბატონო, აი მოკლედ არა ძალიან საყვარელია, ძალიან ბედნიერი. ძალიან უხდება რას? ძალიან უხდება გამომშალ კანს, რა თქმა უნდა, მაკერს ხშირად ხარობ და გამომშალი კანი გექნება და უხდება ბუნებრივია, რომ პარფიუმი არ უყვარს მე მგონი კოკაკინას, მაგრამ მაგრამ ხელზე შეგვიძლია ხელზე ვცად. ხო, მაგრამ მეგობრებო, აქვე ის უნდა ვთქვათ, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ლოკოკინა, რომელიც ჩვენ გვინახავს ბაღ ბოსტნებში ხოლმე. ეს არის აფრიკული ლოკოკინა, ხო? თუ არ ვთქვი, რომ ამ ლოკოკინის ლორწოა სასარგებლო, ლორწო კი ჟღერს ცუდად მაპატიეთ, მაგრამ რა გავაკეთე ეგრე შესატყვისი ვერ მოუძებნე ბატონო. ეს არის მხოლოდ ის ჯიში, რომელიც არის სასარგებლო და არაჩვეულებრივი. ეს ხოლმე და თან ბაბისთან ცოტა ახლოს დადიქებით რომ ბაბი როგორ ვინავ თავს? იცი რა შეგრძნების დონეზე რა ვთქვა, აი რაღაცნაირად თითქოს რაღაც სველია. ხო, ცივი რაღაც. არა, მართლა ცივია და სველი. მართლა ეგრე, სხვა არაფერი არ იგრძნობა. ხოლმე ერთი სახეობა არსებობს, რომელიც სამკურნალოდ გამოიყენება და ეს არის აფრიკული ლოკოკინა. დანარჩენი საჭმელად. დანარჩენი საჭმელად. ხო, მაგრამ საქართველოში გაიგეს რომ ლოკოკინები სამკურნალო და კარგია, აიღეს ეზოდან ლოკოკინები დაისვეს და აი მოძრა. მაგრამ რა მაინტერესებს? საიდან ყავთ ეს ჯიში, როგორ შემოვიდა? ეს გამომიგზავნეს აფრიკის ფერმიდან. 4 წლის წინ და შემდეგ კონტაქტები გამყარი აფრიკის ფერმასთან. საკმაოდ რთული იყო, მაგრამ ალბათ შევძელი კი. დამრავლდნენ თვითონ ოჯახი ჰერმაფროდიტია და ნებისმიერ რიცალი ერთმანეთთან ჰერმაფროდიტი და დღეს რამდენი ყავს? დღეს უკვე 50-მდეა რაოდენობა. ნახე, აი ზომებში არის სხვაობა, ზოგი ძალიან. ეს არის პირველი გამოგზავნილი მე. დიდები არის მშობლები და პატარები შვილები. დედა და შვილები. ეს სახეობა იზრდება 30 სანტიმეტრის ზომის. ანუ კარგი სამშენებლო ბლოკის ხელა იზრდება 30 სანტიმეტრი ეს ანუ თლიან სახეზე რო დაიდებ არა 30 სანტიმეტრი სკოლაში რო სახაზავები გქონდა 30 სანტიმეტრი ეს არის 30 სანტიმეტრი მაგრამ საყვარლესი არსება მეგობრებო აი ძალიან რაღაცნაირად ხო შეგიყვარდა ხო და რაღაცნაირად უნდა რომ რაღაცა გამომშალ კანს უმკურნალოს გამომშალი კანისთვის ნაოჭებისთვის არის ძალიან კარგი ნაწიბურებისთვის მე მაინტერესებს ჩვენი თანაწამყვანი მარიტა ჯანაშია თუ უყურებს ახლა ამ ყველაფერს როგორ უზის ბაბის ხელზე ლოკინა, იმიტომ რომ ვიცი რომ თუ უყურებს წაქცეულია სადღაც დამაიღებს უყურებს ვერიტანს პარფიუმს ხო ესე ვთქვა და რას ვერიტანს რას ნიშნავს ანუ რას აკეთებს ვერიტანს არა უფრო პარფიუმი არის ბარიერი რომელიც კანზე არ უშვებს ამ სითხეს რომელიც სამკურნალოა ასე აი ეს კრემების შესახებაც რო გითხრათ რა მოგვიტანეთ ვისაც ეზიზღება და ვერ არ შეუძლია რომ ლოკოკინა სახეზე დაისვას და ასე ჩაიტაროს პროცედურა, ვამზადებთ სახლის პირობებში handmade მაზებს. გასაგებია და ანუ ამის ლორწო და მცენარეული ზეთებით, რომელიც არის ბუნებრივი. ესე იგი ძალიან გამოძრავდა უკვე თითებისკენ წავიდა. ახლა ძალიან გამოძრავდა როგორი სპრინტით გარბის აინტერესებს. როგორ გამოძრავდა ძალიან. ამდენი ხანი აი ესე მიტინებული კადრია. და ხელი უკვე აქ სულ სხვაა. აი ხანახი აი არ მომწოდო აი ნახე შოდო რას ნიშნავს არ მინდოდა რომ გადაიზილა და დაგირბილდება ხელი ჩვენ არ გვაქვს არაფერი წასმული და ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ ახლა დავისვა ცოტასამო კი ბატონო არა დიდი მადლობა თაზო გელაშვილი იყო კოსმეტოლოგი ჩვენი სტუმარი და დიდი მადლობა ამ საინტერესო არსებებისთვის რომელიც არ იჭმება ეს სამკურნალოა არ იჭმება ცოტა ბერი
ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი, ესეთი ყველაფერი, ალერგიული არ არის, მე როგორც მეხუთე. ალერგიული არ არის, მზადდება თაფლის სანთლის და თაფლის სანთლის გარეშე გააჩნია ვის როგორი მოსწონს და შემდეგ ეს გამოიყენება ღამის კრემის სახით. და არბილებს კანს ატენიანებს, მძინორებას ანიჭებს, ლაქებს აკრავს და ერთში აყენებს სახის კანს. კანი იყოს გლუვი და კარგად გამოიყურებოდეს. საკმაოდ ეფექტური საშუალებაა. არაჩვეულებრივი. დიდი მადლობა შენ. დიდი მადლობა. ბატონო, და აფრიკულ ლოკოკინას, რომელიც 30 სანტიმეტრით სიზდება ბოლოს. აფრიკული ლოკოკინა. ჩვენ დაუბრუნდეთ ახლა ჩვენს. კი ბატონო. ჩემი საყვარელი ლოკოები. ძალიან შემიყვარდა ლოკოკინები. გადავინაცვლოთ ახლა ჩვენ სტუდიაში და ცენტრში დაგიქცეთ ცენტრალურ ადგილას. ბაბი, ხო კარგად ხარ? ალბატონი ვარ. ასე ძალიან დიდი მადლობა და რა თქმა უნდა ვაგრძელებთ თემას, რასაც ქვია არატრადიციული მედიცინა და ჩვენ ახლა შემოგვერთება ადამიანი, რომელიც ასევე არატრადიციული მეთოდებით ძალიან საინტერესო ამბებს მოგთავაზებს და რა თქმა უნდა საინტერესო მკურნალობას. რა ქვია იცით ამ ყველაფერს? რეფლექსოთერაპია. რეფლექსოთერაპია, კი ბატონო. და გავაწოდი ნინო ვაშაკიძეა ჩვენთან. რეფლექსოთერაპევტი უნდა ვთქვა ალბათ. მოდი შემოვიყვანოთ. და თან თქვათ, რომ მკურნალობა, რომელიც უმეტესად ჩინური ნემსით ტარდება და ადამიანის კანზე მდებარე ბიოლოგიურად აქტიურ წერტილებზე ზემოქმედებს. რეფლექსოთერაპია, მსოფლიოში აღიარებული მეთოდი, მრავალსაუკუნოვანი ისტორიით და რა თქმა უნდა ნინო ვაშაკიძე, რომელიც ჩვენთან ახლა შემოვა, მსოფლიოში აღიარებული მეთოდი, მრავალსაუკუნოვანი ისტორიით, ასე საქართველოში ეს ყველაფერი როგორ დანერგეთ ეს ყველაფერი საქართველოში უკვე მოგზანდით რომ გითხრათ შემოგზანდით ჩვენთან სტუდიაში მოგესალმებით დაბზანდით დიდი მადლობა მობრძანებისთვის მოკლედ იმდენი რთული სიტყვა თქვა ბაბიმ რომ ხაი ცოტა უკვე მივარჯიშე მე შემიძლია დიახ რა თქმა უნდა კონსერვატული მედიცინა ეწოდება იმ მედიცინას რომლის წარმომადგენელიც თავის დროზე ვიყავი ანუ ჩვეულებრივი სამედიცინო განათლება მაქვს და დავამთავრე გინეკოლოგი და შემდეგ რასაც ტრადიციულ მედიცინას უწოდებენ ზოგადად. რასაც ტრადიციულ მედიცინას უწოდებენ რატომღაც საქართველოში, ოღონდ ტრადიციებზე დაყრდნობით არის ტრადიციული არის გომეოპათია, ტრადიციული არის აკუპუნქტურა, ტრადიციული არის ფიტოთერაპია და ჰიპოკრატესზე და მედეაზე რო ვსაუბრობთ, ისინი ზუსტად ფიტოთერაპევტები იყვნენ და იყენებდნენ ყველაფერს იმას, რაც იყო ბუნებაში. და რო ლაპარაკობენ კიდე რომ აი ეს ქიმიაა და ეს არ არის ქიმია. ზურბელა ქიმიური შემადგენლობაა ხმის ნერწყვს და იმიტომ აქვს ის ზემოქმედება. კი ბატონო, აბა. ასე რომ ანუ ხო ბუნებრივი რა გამო მახსოვს როგორ აღმოჩნდი ამ მედიცინაში აღმოჩნდი იმიტომ რომ ფარმაკოლოგია რო ვისწავლე, ჩემი მეგობრები კითხულობდნენ რისთვის არის კაი და მე ვკითხულობდი შემდეგ რა ხდება, რისთვის არის ცუდი. აჰა. და მივხვდი რომ მოვჭი ფარმაკოლოგიის სწავლას, ვთქვი რომ მე არ მინდა რომ გამოვიყენო ძალიან ცოტა როგორ არა ვიყენებთ, როდესაც საჭიროა ის ანტიბიოტიკიც კაია, ის ყველაფერი თავის დროზე თავის ადგილზე, მაგრამ არა ყოეს რომ დააცემინა ბავშვმა და ანტიბიოტიკი დააცემინა და კიდე რაღაც მძიმე პრეპარატი. თუმცა მე ვერასდროს ვერ ხვდები ბოდიში ბაბი, აი როგორც ვერასდროს ვერ მივხვდი რატომ ჩეზარე მალდინი დელ პიერო და ბაჯო ერთად ვერ ათამაშა ნაკრებში, ასე ვერ ხვდები რატომ არ შეიძლება აი ამ ორი მედიცინით ერთად შეუტიონ დაავადებებს ხოლმე, რა თქმა უნდა. ჩინეთში სადაც გავდიოდი კვალიფიკაციას, აქ ვისწავლე აქ შევდექი როგორც ექიმი ამ მიმართულების და შემდეგ წავედი კვალიფიკაციაზე. და მეგონა რომ ნუ რაღაც აი ესე რაღაც დამხვდებიანი თავის სამოსელში ჩვეულებრივი სამედიცინო ცენტრია, ჩვეულებრივი ექიმები არიან, ოღონდ არის ორი მიმართულება. ერთი დიდი შენობა, სადაც არის 600 საწოლიანი კლინიკა და ამ კლინიკაში მოღვაწეობენ ამ მედიცინის და იმ მედიცინის წარმომადგენლები ერთდროულად. და ორივე მხარე იცის მეორე მიმართულება. აი ეს არის კარგი. ეს ძალიან კარგია ნამდვილად. ხო და ირა მინდოდა მე თქვა, ეხლა მე საწამებელი თქვენ აქ უნდა გაიშალოს. ცარიელი არ მოსწონთ. მოხდით საჩუქრით ბაბისთვის. კინები დიდად არ მიყვარდა აქამდე, მაგრამ შევიყვარე და ახლა მე აღარ. ეხლა ძალიან მინდა რომ შენ იყო ის ადამიანი. აბა ჩვენ ვიცით. მე შევიყვარე ის კაილოგინა იყო. მეთოდით მკურნალობას შეიყვარებს, რასაც ქვია ჩინური ნემსები, ხო? ეს არ არის მხოლოდ ჩინური. აბა რა კარგია, აბა ჩინური ნემსები. გონია რომ რაღაც დიდი მე სახათი რაც უფრო წამოგი. ერთ პერიოდი, როდესაც გადავდიოდი კლინიკიდან კლინიკაში, თქვი რომ მე ხის ქვეშაც ვრჩები ექიმი. აი ბოლიტი ვარ, ყველგან ვარ ექიმი. ეს არის პატარა თესლები, რომელსაც ამაში ვიყენებთ.
და უჭირდება მხოლოდ ლეიკო და აი ეს თესლი ეს მარტივი რა მოვა რო დავხსნა არაფერი არ მოვა აი მაგალითად ნემსები ამ წუთას ვინმეს ხომ არ ტკივა ან წელი ან კისერი ან ხელი ან რამე მე წერზე მე გეტყვით რამთვის ესე იგი არა წერტილოვნად დარტყმებს გზნობს აი ამ შემთხვევაში ეხლა მიგაწებებ კურსზე წერ და გადაცემის ბოლოს მითხარი ტკივა თუ არა გადაცემის ბოლოს თქვი რომ როგორ იგრძნო მე გული მტკევა გული თქვენ გაგიკეთოთ ხალბატონო და მოგეხსნებათ ეს ტკივილი და იქნება უფრო ნათელი აბა რაზე გავუკეთო სწორია რაზე კი არა და ემო მამოისუსკა მე არაფერი მტკივა ბაბი არის ჩვენი საცდელი კურდღელი გამომივიდა ჩემთვისა ჩემო თემა მოდი ბაბი ვნახოთ მოკლედ აბატონო ყურის რომელ მხარეს უფრო აი გამოცდილი კაცი ვარ ამ ყველაფერში მე რატო რა გთქვა საკუთარ თავზე გამომიცდია და იმიტომ პაციენტი იყო ოღონდ არ ვიცოდი თუ აქაც დამხვდებოდა იმიტომ რომ იქთქვა ვაიმე всё ხა გაიარა всё როგორ ახალ ბაბი სიმშვიდეა კი ეს სიმშვიდე იქნება დამიჯერე მე არ ვარ მხოლოდ ჩინური მედიცინის წარმომადგენელი იმიტომ რომ ეს რეფლექსოთერაპია ანუ რაც არასწორად არის ასევე იმიტომ რომ კიდე მეორე არის აკუპუნქტურა არის ძალიან დიდხანს მაინტერესებდა მექანიზმი და დიდხანს უხსნიდი და მიაჩნდათ რომ ცოტა ვერ არის ეს ექიმი ეხლა უფრო იოლად ახსნადი გახდა იმიტომ რომ მობილური ტელეფონით თუ სარგებლობ და თუ შეგვიძლია რომ ამერიკას ვესაუბროთ მაშინ რატო არ შეიძლება მსგავსი ტალღები მოძრაობდეს ჩვენს სხეულში ეს არ არის არც ქიმია ეს არის ჩვეულებრივი ტალღური ფიზიკა ჩვენ სხეულში მოძრაობს რაღაც ტრაექტორიებზე ტალღები რომელიც შეიძლება შენელდა შეიძლება აჩქარდეს შეიცვალოს ამპლიტუდა და იმ ზოლზე წავა დაავადება მამატია თუ მაგალითად ნემსი დავინახე და გავფუჭდი სიმართლე და მე ძალიან დიდი შიში მაქვს ნემსებს და დარჯობას აპირებდი მე ვაპირებდი დარჯობა ვაპირებდი შენ არა შემოდან შემოდან ესე გადაწყვეტ მაბრალებენ ჩემი არ არის აი ეს წელის წერტილი მოკლედ ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ და ნემსებ დარჭობილი ბაბით დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ და ძალიან საინტერესო სიუჟეტიც ველოდება მოკლედ დროებით ვაიმე დედა მართლა გაბა დაგიბრუნდით როგორ ხედავთ ბაბი ძალიან ბევრი ნემსით თუმცა ახლა ამ წუთას ხვალებს ხო ახამხამებ კი ჩვეულებრივად კი ბატონო ანუ ერთად არაფერი არ არის აი ყველა კარგად ხედავს რამდენი ნემსით ვარ წარმოდგენილი მაგრამ ტკივილი ასეთი არ მაქვს როგორ პოულობთ ბიოლოგიურად აქტიურ აი ადგილებს სადაც საჭირო არის აი ნემსების ჩარჭობა სპეციალურად დაუშვა ჩინური მედიცინაში არის დიდი სქემები სადაც არის 365 წერტილი ძირითადი და ამისა კიდე სხვა ბევრი წერტილი ეგ რამე დღეებთან დაკავშირებულია რამდენი დღეც არის წელიწადში იმდენი წერტილი თუ რაღაც საქმე ხო ძალიან ძველი არ არის დამთხევა ის ხო ძალიან ძველი მედიცინა და ჩემი პირადი აზრი არის და ამ ბოლო დროს თავისთავად ამ მედიცინაში რო ხარ მე მიდიხარ დასკვნამდე რომ ეს ყველაფერი არ არის მხოლოდ ჩინური ეს იყო რაღაც დიდი ცივილიზაცია და იმის ნაწილი კარგად შეინახა ჩინელებმა და თქვენ ხარ ხო ისა ჩვენ კარგად შევინახეთ თქვენ დაივიწყეთო კი ბატონო ვერ ხედავდნენ ხა ნიკო არ იყო აქ ეთერში და როგორ ახარ ნიკო მე ვარ რა ჰირუდოთერაპიას წარვადგენ ახლა წყლის პატარა ბინადრები უნდა დავიშვა კისერზე და ადამიანის ნაცვლად ისინი გამიწევენ ბინადრები პირდაპირ თქვი რა უნდა დაისვა ბინადარი მეწვარე ეგრე წყლის არა დაწყებამდე ახლა ისეთი რამე მითხეს რომ მე დამიკავშირდით როგორ დაიმუშავოთ ჯერ არის ნაკვალებიოდე რატო ლაპარაკობ ანუ ფანტომური შეგრძნება არა იმიტომ რომ იქით ვაჩვენებ რომ კისერზე უნდა დავიშვა წურბელა ხო გახსოვთ ის დამუშავებულია ჩემი კეფა გიგდებავთო ხმლით ფარი თუ წურბებით კისერზე შეგვიძლია დავიწყოთ ხო დავიწყოთ გაგაცნოთ ვინ არიან აი სახელებიც აქვს გამოვიდნენ აუ უყურო მაინც ესე იგი ბაბის ყურში აქვს ნემსები ნიკოს კისერზე წურბლები და მე დამპალი გამოვძვერი შრალად ვარ ჩვეულებრივად განახოთ როგორ გამოვიყვანო მაგრამ კი სწორია ჩემი ეს ყველაფერი ახლა რაღაცებს ვაიმე გასურთო ვახ ბატონო ვახო დიახ ვახო ჭიკაი რაღაცა ნიკოს კანზე არ მიდიან მე მგონი ვაიმე რა კარგია ეხლა ეს რა შვება
შეძვრება კანქვეშ? თავს ნუ ამოძრავებ არის. კანქვეშ და გამოძვრება მეორე მხრიდან. არ მიძვრება, არა. ასად არ მიძვრება. ეს მოეკიდება ჭრილობას აკეთებს. უშვებს თავის ფერმენტებს, რომელიც სამკურნალო ნივთიერებების კრებულია. ერთი ცალი უნდა დავასვათ ნიკოს, ნიკოს ერთი ცალი დავასვათ სადემონსტრაციო. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ნუ გამახსენებ წურბელებით. თავისუფლად იყავენ. ხანდახან ის რა შვება ეხლა ეს წურბელი? მაგრა, შენ როგორ ხარ? ეხლა შენ მოგვიყვები, რასაც იზავს ეს. გაახმოვანებ. აბა შეგრძნების დონეზე რა? იცი, ოდნავ აი სულ ოდნავ ალბათ რაღაცა წკენას გწნობს. კი, თავიდან აკეთებს ჭრილობას, მერე აკეთებს თვითონვე ანესთეზიას. მერე ჩადის გამოგჭამშიგნით და და მერე გამოდის უკვე თავის. მე ვარ ალერგიული და ხანდახან აი ზოგი ჭირი მარგებელი ყოფილა, ვარ ესე გამომძვალი მშრალად გავა. აი, აქვს ალერგია, ტელემაყურებელს ალბათ აინტერესებს. ალერგია ერთ-ერთი წინააღმდეგ ჩვენებაა. ანუ ალერგიის დროს მაინც საჭიროა რომ თავი შევიკავოთ მსგავსი მკურნალობა. წურბელას ნერწყვის ფერმენტებზე რომელიმე კომპონენტზე თუ არის ალერგია, ეს არის წინააღმდეგ ჩვენება. გასაგებია. რისთვის გამოიყენება წურბელა და რატომ არის კარგი? უძველესი მეთოდია, რამდენიმე 1000 წლეულს ითვლის. ფარაონების დროიდან მოდის, ხო? დიახ. კოსმეტიკურიდან დაწყებული საკმაოდ სერიოზული პათოლოგიების ჩათვლით. ხო, მაგრამ აი როგორც ახსენეთ კონსერვატორული არ უარყოფს. ტრადიციული მედიცინა რო რაშება კონსერვატიული მედიცინა არ უარყოფს პირიქით. მიღებულია როგორც დამატებით სამკურნალო საშუალება, ზოგჯერ აბსოლუტური მნიშვნელობა აქვს ამ მეთოდს. ახლა ეს რატო ზონაში მატულობს? ხო და რატო გაიბერა? გაბრაზდა თუ იმიტომ რომ სისხლს გაჩავს, ფერმენტებს უშვებს და ის ახლა რამდენი ყოფნის სისხლი? 2 ლიტრა? არაფერს ბევრს არ წაგა. სულ 3 გაქდა, ჰა? თემა ისე ტალღაზე. ანტისტრესული მოქმედება აქვს. ფსიქოსტაბილიზაციას იწვევს, კოაგულოგრამას არეგულირებს. სისხლის სიბლანტეს, კოსმეტიკური ეფექტი აქვს, ლიფტინგს ანუ გამაახალგაზრდავებელი მეთოდი. ნიკოშ გაახალგაზრდავდები. შენი კითხვა გადაიკითხება პრინციპში. ჩინეთში თუ იყენებენ ამ მეთოდს ისე საინტერესოა. არა, მაგრამ მეც თქვენი კოლეგა ვარ, ვიყენებ და სხვათა შორის მამა თქვენმა მასწავლა დასმა, იმიტომ ძალიან ბევრი მცდელობა ჰქონდა, არავინ არ იყო ირგვლივ 25 წლის წინ და მითხრეს რომ მივედი და არ გამომდის თქო და უნდა გიყვარდესო. წურბელა? ხო, აბარა. გიყვარდეს, თორე თუ მან იგზნო რომ არაო ემოციებზე რეაგირებს. უმავსვავდი. პირი აქეთ იყო პირი. რაგს ხარ გადარჩენილი ნიკო ხედავ? ბელა ნიკო. გიყვარს ნიკო. და მე გამიულდა თან დასმა საინტერესოდ მიღიტინე. შინურ წერტილებზე ვსვავ ამ წურბელებს. აი კიდე სხვა რაღაცა. ნუ ფაქტიურად იგივე არის. კულტურა მაინც ერთი იყო წურბელებსაც. არის ესეთი ჰიჯამა, სპარსული ტექნიკა. ყველაფერი ერთი და იგივე წერტილზე. ხო, და ნუ მაყურებელს ვეტყვი რა თქმა უნდა, რომ ხარ ესე თუ სადმე იპოვით წურბელას ჭაობში, თქვენი თვე ნუ დაისვამთ, იმიტომ რომ არ ყოფილა თქვათ სასარგებლო აგენტები. ნუ შეეჭმევინებით, მაგრამ მაინც ჭაობში. მოგზავნით და მე პროფესიონალები დაგასვამთ. როგორც ლოკოსტუდიაში ჩვენ სტუდიაშიც შეგიძლიათ მოხვიდეთ. როგორც ლოკოკინის ერთი სახეობა გამოიყენება სამკურნალოდ, ასევეა წურბელებშიც თუ არის თქვა პირველი სახეობა. ერთი სახეობა არის საქართველოში ეს არის ჰირუდო მედიცინალის სამკურნალო წურბელა, არის ჰირუდო ოფიცინალის ხმელთაშუა ზღვის ქვეყნებში სააფთიაქო წურბელა ქვია, აი სულ ეს არის. მე ძალიან პატარა. კიდე არის დიდი 1 მეტრიანი ამაზონის წურბელა, რომელიც ადამიანს კლავს. ამაზონის 1 მეტრიანი წურბელა ანაკონდამ მინდა რა ცოტა ნებსები მოვიხსნა, იმიტომ რომ ცოტა თავბრუხს შეიძლება ხო რომ მოვიხსნათ უკვე. კი? ისე მაინც შეგრძნებაც დაიკარგება, იმიტომ რომ ანესთეზიას გააკეთებს. ჩემ პაციენტთან ნუ შეიძლება მინიმუმ არის. თავიდან თითქოს ცოტა ისე 9 საათი ისე გასოსხი შეგრძნება 10 კილოვანი. სულ იქნება უბრალოდ დაძაბული იყავი. მოკლედ ძალიან ბევრ დაავადებასაც მკურნალობენ ამ ყველაფრით, ხო? მაგალითად ნევროლოგია, ოფთალმოლოგია, გინეკოლოგია, ანდროლოგია, მამაკაცური პრობლემები. საყრდენ მამოძრავებელი სისტემის ქრონიკული და მწვავე დაზიანებები. და კურსები რამხელა ამ ყველაფრის თქვა რამე კონკრეტული ინდივიდუალური. პირობითად არის დაახლოებით 10 პროცედურა, 10-12
მაგრამ ზოგჯერ საჭიროა ქრონიზაცია. კი ბატონო. გახანგრძლება მკურნალობა. ამ შემთხვევაში მე დამასვით ახლა ერთი ცალი. რამდენი ისმება ეს? ესეც ინდივიდუალურია დოზირებაც. კი ბატონო. მოკლედ მეგობრებო, მე გავთავისუფლდი ნემსებისგან, კიბისგან, რომელიც წელის არეში მქონდა, უნდა ვაღიარო და საჩუქრად კი მივიღე ნემსები, მაგრამ მე ამას ვერ გამოვიყენებ, ხა ჩემით ვერ დავირჭობ, მაგრამ თუ ისევ განმეორებით ეთკებული მექნება, თქვენ აუცილებლად მოგაკითხავთ და ასე წუთებში ნემსები ნური მეთოდით. ბაბი, ასევე გეტყვი, რომ თავის ტკივილის დროს უებარია ეს ყველაფერი. ნიკოს ძალიან უყვარს ეს წურბელებზე, წურბელებიც და ნემსებიც. ძალიან კაი ერთოში რომ მიდიხარ ნიკოსთან და ზრდის წურბელებს აქვს. იმისათვის რომ რაღაცნაირი შედეგი მოგცე. სანამ არ წაიქცევი. ზოგჯერ პირველივე პროცედურაზე მიღწეულია ხოლმე შედეგი. აი ვთქვათ, ძიმე თავის ტკივილების შემთხვევაში. შაკიკის შემთხვევაში რამდენად გამოიყენება, იმიტომ რომ შაკიკს ასე ვთქვათ, რაღაცნაირად ზოგჯერ მარტო ეს ღარჩება გამოსავლად. სრულიად ცვლის ტკივილ დამაყუჩებლებს, მიკროცირკულაცია უმჯობესდება, ჟანგბადით ტვინის მომარაგება უმჯობესდება და ტკივილიც კრება. რა საინტერესო სპაზმოლიზურად მოქმედებს სპაზმის ტკივილები ხოლმე და ხანდახან ისეთ მდგომარეობა რომ გამოყუჩებელი არ ქშველის. ამ დროს უკვე როდესაც აქტიურ ფაზაში ასე ვთქვათ ტკივილი, ამ დროს მოქმედებს წურბელა. ზოგჯერ მხოლოდ ეს მოქმედებს ხოლმე. და დიაბეტის დროს ხდება დიაბეტის და ასე ვთქვათ ხო. ერთ-ერთი ფერმენტი აქვს ორგელაზა, რომელიც ახალი კაპილარების წარმოქმნის სტიმულატორია. პირდაპირ ჩვენებაა დიაბეტის. ესე იგი წურბელას უბრალოდ სახელი აქვს წურბელა თორე. ხო თორე ყოფილა რა ვიცი მე. ანუ ასოცირდება იმასთან რომ გამოწვევა სისხლიო და ნუ ესე იგი ვიღაცა წურბელა არისო. იცი რა მეგობრებო ადამიანი წურბელა არ არის კაი მაგრამ წურბელა კაი. სხვათა შორის თავის ტკივილს ესე ბევრჯერ შეუწუხები ვარ, წერტილოვანი იქნება, საფეთქლები იქნება თუ ასე შემდეგ. მოკლედ შეწუხებული ვარ თავის ტკივილით და ამას წამლით თქვათ შველი ხოლმე. მაგრამ ესე იგი ამას შეიძლება ეხლა რაღაცა ცოტა თითქმის უმეტეს შემთხვევაში შედეგი მიღწეულია იმ ხარისხში, რომ წამალი აღარ ჭირდება, თუმცა აბსოლუტური არაფერი არ არის საერთოდ. არის შემთხვევები, როდესაც გარკვეული მიზეზის გამო შედეგი იმ ხარისხში არის ჩვენ რო ვისურვებით. კაბდონინო, თქვენთან რა დაავადებებია ის ანუ ის ჩივილები, რითაც ყველაზე ხშირად თქვენი სპეციფიკისკენ მოგმართავენ ხოლმე? ბევრია, არის აი იგივე შაკიკი, არის ეს არ მინდა რომ დავედო. არის ნევრალგიები, არის ნევროზები. ანუ ყველა მიმართულება, ოღონდ ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირში არის, ისე კარგად მახსოვს, ძალიან დედამთილი მყავს ნევროლოგი და კაი ნევროლოგი და პეტრე სარაჯიშვილი იყო ერთ-ერთი მისი მასწავლებელი და მივედი და ყვები, აი შენ გაგიგია ნაღლის ბუშტის თავის ტკივილი და პეტრე სარაჯიშვილის მონოგრაფია გადმომიღო 36 წელს გამოცემული, სადაც ეწერა ნაღლის ბუშტის თავის ტკივილი. ეს არის შარდის ბუშტის თავის ტკივილი. ანუ ეს ყველაფერი არის ერთმანეთს თავი ვტკიოთ. ამიტომ ვიტანჯები. წელი ტკივათ თავი და შეიძლება თვალს ჰქონდეს პრობლემა. აი ვერ მიხედებით საფრთხის სპაზმიმა. ნაღლის ბუშტი მიხედეთ ყველაფერი კარგად. მე ვიცი რომ ნაღლის ბუშტია ორგანო რომელიც მთელ ორგანიზმზე გადის და შეუძლია ნებისმიერი რამე გადგინოს. და შარდის ბუშტი ასე. იმიტომ ქვია ეგრე ნაღველი. და ვისაც ნაღველი არ აქვს აღარაფერი ენაღვლება. კარგით, ეს გასაგებია, მაგრამ რამდენად გამოიყენება თქვენი მეთოდები ბავშვებში? მე მყავდა 3 თვის. ახალ ჩვილები, ყოლია პაციენტები. და მათ ძირითადად აი რატომ ესაჭიროებათ ხოლმე? იცით რა, როგორც წესი ვერევი იმ შემთხვევაში, როდესაც ძალიან რთულია სიტუაცია. გასაგები. და ჩემი სისხლისგან გაწევს იმას აქვს ბევრად უფრო კაია შედეგი, ვიდრე და უფრო რო გაიზრდებიან, მაგალითად დცპ-ის გამომწვევია რომ შემდგომი. აი ამ შემთხვევაში ვერევი მე საკუთარ შვილებზე უღოთ გამეკეთებია ყურის ტკივილზე იცქვე იხსნება და აღარ ბრუნდება და რაღაც მარტივ რაღაცებზე შინაურებზე და თუ პაციენტად მოყავთ, მაშინ რთული შემთხვევები. აი მე მაგალითად როგორც მომღერალს მაინტერესებს ოტორინოლარინგოლოგიაში ეს სიტყვა 20 წელი ვამუღამე და როგორც ხდება ოტორინოლარინგოლოგიაშიც თუ მკურნალობთ. დიახ, მკურნალობთ ოტორინოლარინგოლოგიაში. არ არის ეგეთი ადგილი სიტყვა. ჩვენ პარალელურად დავიწყეთ აქ საუბარი მაპატიეთ და შეიძლება ეს ბაჭოს ეს თქვენც უნდა გითხოთ ბატონო ხაი წურბელის შემთხვევაში მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ თუ არის ოტორინოლარინგოლოგიური პრობლემა კი ბატონო. ამ შემთხვევაში
მიხედეთ ცოტა კისერს. შეიძლება კისრის პრობლემა იყოს, საერთოდ აი თუ რაიმე პრობლემა მოდის სახეზე, ყელი, კბილი, პირველ რიგში დააკვირდით რა ხდება კისერში. და შეიძლება უბრალოდ კარგად ავარჯიშოთ კისერი, მე არ ვამბობ რომ იქ აუცილებლად რაღაც სასწაული უნდა ხდებოდეს და თიაქარი და ასე შემდეგ, მაგრამ შეიძლება იქ არის უმნიშვნელო პრობლემა, რომელიც იწვევს კვანძი პატარა, რომელიც იწვევს კვანძი პატარა არ არის. თუ არის რაიმე, რაც მაგალითად არ შეიძლება აი რაღაცა კონკრეტულ შემთხვევაში რომ გამოვიყენოთ ჩინური ნემსები. ადამიანის ჯანმრთელობის უკურეაქციას უკუჩვენებას ამბობს. ერთადერთი შემიძლია როგორც ალერგია იყო აღწერილი არის ასეთი ალერგიული რეაქცია ნემსებზე. და მე ვერ წარმომედგინა გამეცინა ამაზე და იმის შემდეგ არასდროს არ მყოლია მსგავსი პაციენტი პირველ ათეულში იყო ალერგიული რეაქცია ჰქონდა ნემსებზე. ძალიან უნდოდა ნემსების გაკეთება, გაუკეთებდი დაწვებოდა იქვე. ანუ ამას უკვე ნემსის ეშინოდა თუ რა ხდება? არ იყო ნემსის. ალერგიული იყო ნემსზე. იქვე ნემსზე იყო ალერგიული და ვერ წარმომედგინა. კი მქონდა 5 მილიონში ერთ ადამიანს. მაინც რა განსხვავება? თუმცა ეს განსხვავება პირველ ათეულში იყო. ასე რომ პრაქტიკა მქონდა. თუმცა ხო ჩინეთისთვის 5 მილიონში ერთს რო აქ გარნიშნავს რომ ცოტა არის. ცოტა ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა და ქართველები თავს იქებენ სიმღერის ღვინის ჭედურობის მრავალსაუკუნოვანი კულტურით, მაგრამ ბევრმა არ იცის რომ თავის ქება სამედიცინო განხრითად შეგვიძლია. ამაში აუცილებლად დარწმუნებით, როდესაც ზურა პეტროსიანის სიუჟეტს ნახავთ, მოდით ერთად გადავავლოთ თვალი ქართული მედიცინის ისტორიას კოლხი მედიას ეპოქიდან დღემდე. ფიცავ აპოლონ კურნალსა, ასკლეპიოსსა, ჰიგიასა და პანაციას და ყველა ღმერთსა და ქალღმერთს მოწმეებად ვრაცხრა მათ შევასრულო ქვემორე აქმა. ვფიცავ მხოლოდ და მხოლოდ სასარგებლო განზრახოთ შევიდი ავადმყოფთან და ავარიდო ყოველგვარი ვნება და უსამართლობა. უკვე თუ დავარღვიო ქვემორე ფიცი, პირუკუ მომეგოს მე. ეს სიტყვები ჰიპოკრატეს ფიციდან მოკლე ამონარიდია, რომელიც ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-4 საუკუნით თარიღდება. თუმცა მედიცინის ისტორია გაცილებით უფრო ადრე იწყება, მაშინ, როცა გაჩნდა ადამიანი და სიყვარული სიცოცხლის და შიში ამ სიყვარულის დაკარგვის. ეს არ არის ისტორია სახელმწიფოების შექმნისა და განადგურების, დამყრობლებისა და დაპყრობილების, გამარჯვებისა და დამარცხების. ეს არის ისტორია კაცობრიობის ბრძოლის, ყველაზე მნიშვნელოვანი მძღვენისთვის, ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად და ამ ბრძოლაში საქართველოს განსაკუთრებული ადგილი უჭირავს. ქართველ ერს უძველესი თვითმყოფადი სამედიცინო კულტურა და ტრადიციები გააჩნია. საქართველოში სამედიცინო ხელოვნება ყოველთვის ეპოქათა მოთხოვნილების დონეზე იყო და ჩვენმა ქვეყანამ უაღრესად მრავალფეროვანი სამედიცინო კულტურა ჩამოაყალიბა. ქართული ერის ისტორიული განვითარების ნამდვილი სურათის წარმოდგენა შეუძლებელი იქნებოდა ქართული მედიცინის ისტორიის განვითარების გარეშე, რომელმაც უმნიშვნელოვანესი გზა განვლო პირველყოფილი ადამიანიდან დღემდე. ამ გზაზე მიღწეულ ძირითად გამარჯვებებს კი ქართული მედიცინის ისტორიის მუზეუმი ინახავს, რომელსაც თავად მნიშვნელოვანი ისტორიული წარსული აქვს. ის 1963 წელს შეიქმნა. ის იყო ინიციატივა პროფესორ მიხეილ შენგელიას, მამაჩემის. მოხდა ის, რომ მაშინ პირველად ეს მედიცინის მუზეუმი განლაგდა ლურჯ მონასტერში, რომელიც მაშინ ამ ლურჯ მონასტერში მოგიხსნა საბჭოთა პერიოდი იყო და სადურგლო სახელოსნო იყო გახსნილი. ინგრეოდა პრაქტიკულად იულიუ ჩაფლული იყო ამ ბარაკებში. მოკლედ ეს დაიწყო მუზეუმი არსება 1968 წელს უკვე ეს მუზეუმი გაიხსნა როგორც რესპუბლიკური მუზეუმი და ლურჯი მონასტერიც დანგრევას გადარჩა სწორედ აი ამ მუზეუმის წყალობით გამაგრდა კედლები და ბევრი რამ მოკაკეთდა მაშინ. მას შემდეგ, რაც ლურჯი მონასტერი ეკლესიას დაუბრუნდა, მედიცინის ისტორიის მუზეუმი განთავსდა უზნაძის ქუჩაზე არსებულ ისტორიულ შენობაში, რომელიც 1872 წელს გერმანელი არქიტექტორის ზალცმანის მიერ იყო აგებული და მასში კავკასიაში პირველი საფერშლო სკოლა, ხოლო შემდგომ 1918 წლიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტი განთავსდა. 2013 წლიდან კი კულტურის სამინისტროს დახმარებით შენობამ და მუზეუმმა ახალი სიცოცხლე დაიწყო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მუზეუმის პირველ დარბაზში, ასე ვთქვათ. ეს არის დარბაზი, სადაც წარმოდგენილი არის არქეოლოგიური მასალა,
და გარკვეული სხვა მასალაც, ესეთი ვთქვათ, კონცეპტუალური, რომელიც მოგვითხრობს ბრინჯაოს ხანის საქართველოზე. მასალა, რომელიც ემთხვევა მედიას, ჩვენი, ასე ვთქვათ, ძირითადი ბრენდის, ძირითადი თემის, ცხოვრებისა და მოღვაწეობის პერიოდს. აქვე არის მოტანილი თავის ქალები, რომელიც გახლავან, ეს არის ტრეპანაცია. ტრეპანაციას მოგიხსენებათ მრავალი ათასეულია მისდევდნენ ადამიანები და კიდევ კამათის თემა და განხილვის თემაა თუ რატომ კეთდებოდა ასეთი დიდი რაოდენობა და ასე ინტენსიურად ტრეპანაციები. იქით არის მოტანილი რამდენიმე თავის ქალი, რომელიც არის ხელოვნური და ბუნებრივი დეფორმაციებით. ეს არის ხმლით გადაჭეხილი თავი, ესეთი ზრიული ეთყობა ტრავმა იყო და შემდგომ შეხორცებული, ამის მერე კარგ ხანს იცოცხლა ამ პიროვნებამ. აქ არის მოღუნული ნემსები, რომლის დანიშნულება ცოტა არ იყოს და გაურკვეველია, იმიტომ რომ მსგავსი ჩვენ არაფერი გვინახავს სხვა და არც არქეოლოგებს სხვაგან აღწერილი ეს არ აქვს. გაჩნდა აზრი, რომ შეიძლება ეს არის ის ნემსები, რომლითაც მეომარი მამაკაცები ბრძოლის მერე ერთმანეთს უკერავდნენ ჭრილობას. მუზეუმი ინახავს ქართული სამედიცინო ხელნაწერების უნიკალურ კოლექციას, რომლებიც თავისი დროის ნამდვილ შედევრებს წარმოადგენენ. მათში არსებული ინფორმაცია გვაძლევს საშუალებას ვიმსჯელოთ საქართველოში მედიცინის განვითარების მაღალ დონეზე და მედიცინის როგორც უმაღლესი მეცნიერების დარგის მნიშვნელობაზე. მუზეუმის მეორე დარბაზი ასახავს ქართული მედიცინის განვითარების რენესანსის ეპოქას და მე-19 საუკუნიდან შექმნილი კავკასიის სამედიცინო საზოგადოების წევრთა ნაშრომებს. ამ პერიოდიდან მოყოლებული ქართული სამედიცინო საზოგადოება მჭიდროდ უკავშირდება ევროპულ სკოლას და მისი განუყრელი ნაწილი ხდება. არის ძალიან საინტერესო მამრიამ ბაქრაძე ყავდა ჩვენ ესეთი ქალბატონი, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოს ხდება ფიზიოლოგიის დოქტორის სორბონის უნივერსიტეტში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი მომენტი იყო, მაშინ როდესაც საერთოდ ევროპის უნივერსიტეტებში ქალებს არც იღებდნენ, არათუ დოქტორის წოდებას ანიჭებდნენ. მუზეუმის კიდევ ერთი დარბაზი ეძღვნება მე-20 საუკუნეში მოღვაწე ქართველ ექიმებს, რომლებმაც უმნიშვნელოვანესი როლი შეასრულეს ქართული მედიცინის განვითარებაში. ამავე დარბაზშია წარმოდგენილი სამედიცინო დანიშნულების იარაღები. ქართული მედიცინის ისტორიის მუზეუმი ინახავს იმ უნიკალური გზის არტეფაქტებს, რომლებიც ასახავენ ერის, როგორც მაღალ განვითარებული საზოგადოების აზროვნებას. როდესაც მოხვდით ამ მუზეუმში, თქვენ აქ ნახავთ არა მარტო რომელიღაც ერთი დარგის განვითარების მუზეუმს, არამედ თქვენ ნახავთ ქართული კულტურის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილის ძალიან თავისებური ხერხები, თავისებური სპეციფიკით და თავისებური რაკურსით დანახულ ისტორიას. მედიცინა კი არის ხელოვნება, ხელოვნება გიყვარდეს ადამიანი და ბოლომდე იბრძოლო ამ ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად. წყალი უნდა დალევ აუცილებლად. ჯინჯერსი. მეორე ხელითაც უნდა დავლიოთ. მეორითაც უნდა დავლიოთ. განსხვავებულითაც უნდა დავლიოთ. კიდე რამშებით? ჯინჯერსი. ჩაი. ჯანჯაფილი. ჰანე. აბლი. ძაბლის თქმა. ძალიან კაი ცეკვა გამოვიდა. კიდე რა გვასწავლე? ეს ამოვწურე. და რაც თავარია, ხელი უნდა დავიბანოთ სულ. ხელი? Yes. მეგობრებო, დადგა დრო, მე მგონი დავამშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. ორშაბათი მძიმე დღეა, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად დავიწყეთ და დაგოლოდეთ ხვალამდე. სამედიცინო ცეკვაც ვისწავლეთ, ასე რომ ვიყოთ ჯანმრთელები და დაგემშვიდობებით. ეს ცეკვა იქნება. ხვალამდე.